პარტიის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარის კომენტარი ნახე, თულმე შეცდომაში არიან შეყვადილი. ეს არის კიდევ უფრო მეტად შეურაცხყოფელი ჩვენთვის. არც ერთი ჩვენთაგანი არ ვართ იმ ასაკის ადამიანები, რომ ვინმე ჩვენს გადაწყვეტილებაზე რაიმე სახით ზეგავლენა მოახდინოს. ესე მარტივი რო ყოფილიყო ჩვენზე ზეგავლენის მოხდენა, მე პარტიის დატოვებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას მივიღებდი 2016 წელში, როცა ამ ადამიანების მხრიდან პირდაპირ თხოვნა თუ მოთხოვნა იყო, რომ დაგვეტოვებინა პარტია, მაგრამ არ მივიღე ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ვიდეთ იქ, სადაც მიმაჩნდა, რომ უნდა მდგარიყავო. მე მითხოვ ყველას, რომ თავი დაანებონ ესეთ შეურაცხყოფელ გადაწყვეტილებებს, განცხადებებს. თუ ახლა ამ განცხადებებს თავიანთი წარსული გამოცდილების გამოაკეთებენ, ეს მათი პრობლემაა. შვიდი ზუგარ ჩატარდა პარტიაში არჩევნები, რომლის შედეგადაც შეიცვალა მენეჯმენტი, ხო? აი შვიდი თვის განმავლობაში შეიძლება პირდაპირ გითხრათ და გითხრათ გულის ტკივილით, რომ არამც თუ შვიდი ზარი, აი ერთი სატელეფონო ზარი არ განხორციელებულა ფრაქციასთან, არც ჩვენთაგანთან, არანაირი შეტყობინება, არანაირი რეციპროქსი, აი არანაირი ურთიერთობა, პრაქტიკულად იყო ჩვენთან არანაირი ურთიერთობა გაწყვეტილი. არანაირი ობიექტური საფუძველი იმისა, რომ პარტიას ესეთი დისტანცირება მოეხდინა ფრაქციის წევრებთან, არ არსებობს რეალობაში. ჩვენ ღიად განცხადებულად ხარდაჭერა გამოუცხადეთ ნიკა მელიას და აი სწორედ ჩვენი ეს გადაწყვეტილება გახდა მათი მხრიდან ჩვენთან დისტანცირების მიზეზი, ხო? აი კულმინაცია თუ შეიძლება ითქვას ამისა იყო ის, რომ რამოდენიმე ხნის უკან ჩატარდა ფართო შეკრება ხელმძღვანელობის საბჭოს პარტიაში, სადაც საქართველოს მასშტაბით ნაციონალური მოძრაობის ყველა საკრებულოს წევრი ყავდა მიპატიჟებული. აი ერთ წევრთანაც კი არ ქონია პარტიას მცდელობა, არც ადგილობრივ დონეზე, არც ცენტრალური ოფისიდან დაკავშირებულებთან და ეკითხათ მაინც, რომ ხო არ ქონდა ვისმე სურვილი მონაწილეობა მიეღო. აი როცა ყველანაირ კარს კომუნიკაციისას კი ხურავ, როცა აი თანამშრომლობაზე გეუბნებიან, როგორც ბუნებრივია, ხვდები ადამიანი, რომ იქ შენი ადგილი არ არის და უნდა დატო. ვარ ამაყი იმით, რომ თითოეული გუნდის წევრი ამ გადაწყვეტილებაში იყო ერთიანი და დიახ, ჩვენ ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში დამოუკიდებლად ვაგრძელებთ საქმიანობას, უფრო მეტი ენერგიით მინდა მოთხრა ჩვენ სამომრჩევლოს და უფრო მეტი ძალისხმევით. აი როცა ჩატარდა რაიონული ორგანიზაციების ვითომ არჩევნები, სადაც ჩვენი თანამებრძოლმა დავიბალიაშვილმა და სწორის გააკეთა არ მიიღო მონაწილეობა, მე გავიგეთ, რომ რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე დანიშნა ვაჟა ჩიტაშვილი და ხა სულ ვიყავით იმის მოლოდინში, რომ ამ ადამიანს გაუჩნდებოდა სურვილი დაერეკა, შეხვედრა ეთხოვა, მიეწვიეთ, რა ვიცი, თუ ამ ოფისში არ ჰქონდა სურვილი მოსვლის, მაგრამ სამწუხაროდ რა ვიცი, მე ესეთი არაფერი არ მახსენდება და როცა არავის შეთან კონტაქტი არ გამოდის და კარს გიხურავენ, ახლა ფრაქციის დატოვება თავისთავად ნიშნავს იმას, რომ დისტანცირებული ხარ მათ შორის პარტიიდანაც, ხო? ამიტომ ახლა საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ჩემით პარტიაში და ასე შემდეგ არარეალური. ხსმენიათ, სადმე მოგისმენიათ ცენტრალური ოფისიდან მენეჯმენტის მხრიდან რაიმე განცხადება გაკეთებული იყო, თუ არ ჩავთვით ვიმე ფარულეიშვილის განცხადებას, რომელმაც რაღაც დესტრუქციად შეაფასა, როცა გაჟღერდა ტელევიზიით ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წევრების განცხადება ფრაქციის დატოვებასთან დაკავშირებით შეგვიფასეს დესტრუქცია დიდიბოლიში, მაგრამ რატომ სხვამ არ გააკეთა ეს განცხადება და რატომ ვერ მიცა ვერავინ თავისთავად იმის უფლება ეთქვა, რომ ჩვენ გვქონდა მცდელობა ამ ადამიანებთან თანამშრომლობის და მათ უარი თქვეს თანამშრომლობაზე დარჩენილ, იმიტომ რომ არ ყოფილა ესეთი და ჩვენ დავისაჩეთ იმის გამო, რომ ჩვენ გვქონდა კაფიოდ გავხატული ჩვენი პოლიტიკური პოზიცია არჩევნების დროს და ვისჯებით ამის გამო რეალურად, ხო? ამ ოფისთან ხელშეკრულება, როგორც მაქვს ინფორმაცია, პარტიამ გააუქმა, მეპატრონესთან, ხო, შესაბამისად ამ ოფისის ხარჯებს ჩვენ ვიტი თვითონ, ჩვენ სრული უფლება გვაქვს ამის ეხლა არავის ნებართვა, ჩვენ ამაში არ გჭირდება და არავის თანხმობა იმისათვის არ გჭირდება, ვინმედან ოფისის ქირა ავიღოთ, ოფისი ავიღოთ ქირი თუ არ ავიღოთ, ეხლა სრული ამაში არანაირი დარგო არ არსებობს,
რაც შეეხება მეორე ფიზიკი და ერთხელ ვიმეორებ, რომ სამწუხაროდ არც გახსნა სად გაიხსნა, არც არავის დაუპატიჟები ვართ, არც არავის მიუწვევი ვართ, არც სიცოცისა და ოფისა, როცა საბოლოო დავწმუნდით, რომ არავის არ ქონდა სურვილი, აი თეორიული მოლოდინიც გვეწურებოდა იმის, რომ ჩვენთან ბიზნეს კომუნიკაციის სურვილი ქონდა, მივიღეთ ეს გადაწყვეტილება და ჩვენი ბრიფინგის ვიდეო, ასე ვთქვათ, რგოლი გადავეცით ცენტრალურ ტელევიზიას. ბოდიშკიფტი თუ იმ მომენტში ადგილობრივი ტელევიზიები არ დაგვახსენდა და ვერ მივაწოდეთ ეს, ასე ვთქვათ, ვიდეო რგოლი, თუ კი მომავალში რაიმე ისეთი მოხდება და ამ თქვენ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდებათ, დამერწმუნეთ, რომ დავით ახალციხისთან ნებისმიერ ჩვენთაგანი მზად იქნება თქვენთვის საინტერესო და საჭირო კითხვებს უპასუხოს.